პანორამას უყურებთ. Თუშეთში დღემდე ვერ ნახავთ ელექტროსადენებს და ბუნებრივი აირის მილებს. ეს აბსოლუტურად საოცარი ადგილი, რომელიც ლანდშაფტით და არქიტექტურით უნიკალურია და ეკოტურისტებისთვის ნამდვილ მექას წარმოადგენს, სრულიად მოწყვეტილია გარესამყაროს, განსაკუთრებით ზამთარში, როცა აბანოს უღელტეხილი იკეტება. ვითარება ბოლო წლებში შეიცვალა, როცა თუშეთის სოფლებში მზის ენერგიის ათვისება დაიწყეს. პროექტი ჩეხეთის განვითარების სააგენტომ განახორციელა. ნახეთ ომალოს და დართლოს თანამედროვე ცხოვრება. სიუჟეტში ლელა თათარაიძის მუსიკაა გამოყენებული. შავკილდე პირველი მთა იყო, რომელიც წარღვნის მერე გამოჩნდა. თუშური ლეგენდა ამბობს, რომ წყალმა კლდეზე საქსოვი დაზგა გამორიყა, რომელიც მესხვარემ იპოვა. ასე შემოინახა ძველმა მითმა ქალის და მამაკაცის საქმიანობა, ქსოვა და მესხვარეობა. მუსიკალები ქსოვასთან ერთად კარგად ასვლიან. გარმოზე შესრულებული მუსიკა და ამ ფორმით გადმოცემული ამბავი ყოველდღიური ცხოვრების ნაწილია. ვიდრე დიასახლის სიმღერის, ოჯახის უფროსი მითიურ არსებებზე გვიყვება, ჭირვეულ ბავშვებს რომ აშინებენ. თებჟორიკა თურმე შუაღამისას სარკმლიდან იპარება და მძინარი ადამიანის გაგუდვას ცდილობს. თუ მოასწრებ და ცერათიცებ ფრჩხილს მოაწრობ, თებჟორიკა შენი მსახური გახდება. თებჟორიკებს აშენებინებდნენ ციხეკოშკებს, არის ასეთი ციხეკოშკები დართლოში. იდოიძეებს აუშენებიათ თებჟორიკისათვის თავისი კოშკი. ფრჩხილი ინახებოდა ხმლის ქარქაშში. ვერ ეკარება თებჟორიკა ხმლის ქარქაშს. ხო და შემდეგ ბავშვების დახმარებით კვილისი თვით ახერხებენ ხელში ჩაგდებას და მე ისინი უჩინარდებიან, მაგრამ ამის წინ ესე იგი წყევლიან. საშტუმრო თუშური კოშკის ეზოში ბევრ ასეთ ამბავს და სიმღერას მოისმენს კაცი. ზედა ომალოს 18 საუკუნის ციხესახლი ზუსტად ისე გამოიყურება, როგორც წლების წინ. ისტორიულ იერსახეს მხოლოდ მზის ელემენტები შეემატა. მზეს იყენებს ომალოს ყველაზე ძველი საშტუმრო კვავლოს. ნინო არშაულიძე ამბობს, რომ თუშეთის უცხოელ სტუმრებს განსაკუთრებით ადგილობრივი სამზარეულო და კოცონთან გაწელილი გარმონის მოსმენა მოსწონთ. ვიზიტორი რომ მოდის ყოველთვის მზათარის ცხელი წყალი, აღარ გვინდა შეშის წვალება, შეშის დამზადება, შეშის აბანოსთვის ქვაბის ანთება. გარჩევით ხოლმე ზამთარში? ზამთარში არა, ოქტომბრის ბოლომდე, ნოემბრის დასაწყისამდე და მე ზამთარში ალვანში მივდივართ. არის ხოლმე ის პრობლემა, რომ გზა იშლება წვიმის დროს. თუმცა ტურისტები მაინც პოულობენ გზას, რომელიც თუშეთამდე მიდის. საქართველოში სადაც ყოფილვარ, ყველგან გვეუბნებოდნენ, რომ აუცილებლად უნდა გვენახა თუშეთი, რომ ეს საუკეთესო ადგილია. ყაზბეგში, მესტიაში ყველგან ამას ამბობდნენ. გასულ კვირას ჩვენ ყაზბეგში ვიყავით და იქ გვითხრეს, თქვენ უნდა ნახოთ თუშეთი. ეს ყველაზე სასწაული ადგილია მსოფლიოში. თუშეთი is the crazy place in the world. შეთის სხვა სოფლებივით ბოლო წლებამდე ჰქონდა უშუქობის პრობლემა დართლოსაც. აქამდე ელექტროსადენები არ მიდის. ახლა მზის განახლებად ენერგიას აქაც იყენებენ. დართლოს სტუმრებისთვის საინტერესო ლანდშაფტს და არქიტექტურას კომფორტიც მიემატა. ამ ტერიტორიაზე ასეთ პატარა სოფლებია, მაგრამ მთლიანად 40 ოჯახური სასტუმროა. შესაბამისად, იმისთვის რომ განვითარდეს ეს რეგიონი, ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, რომ სასტუმროებს ჰქონდეთ ელექტროენერგია. ჩეხეთის განვითარების სააგენტოს მიერ დაფინანსებული პროექტის ფარგლებში 200-მდე მზის პატარეა დამონტაჟდა. უგიდურესად მნიშვნელოვანი არის, რომ აქ შეექმნას პირობები, იმისთვის რომ მოსახლეობა დამაგრდეს. და დამაგრების ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური გზა არის აქ ეკოტურიზმის განვითარება, რომელიც დაკავშირებულია ბუნებრივია საოჯახო სასტუმრების მოწყობასთან, სხვადასხვა სერვისების შეთავაზებასთან ვიზიტორებთან და ბუნებრივია ეს სერვისები ყოველთვის უკავშირდება ელექტროენერგიას. თუშეთი ჯერჯერობით ერთადერთი მხარეა საქართველოში, სადაც განახლებად ენერგიას აქტიურად მოიხმარენ. აქ არის მზე, ისტორია და გაუგონარი ამბები, რომელიც თავის მსმენელს ელოდება.